წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. Sport.com. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. Sport Time-ის სპონსორია სამშვიდიანი. Slot კლუბების ქსელში, სამშვიდიანში, იღბალი შენს მხარეზეა. აქ მაქსიმალური კომფორტი და მოგების მაქსიმალური შანსია. მხოლოდ ჩვენთან. Novomatic-ის, Egetes, Odrex-ის ფირმის უახლესი ტიპის აპარატები და რულეტი. ყოველდღიური ჯექოპები, უამრავი ფულადი პრიზი და ავტომობილების გრანდიოზული გათამაშება. ვარკეტილში, ორთაჭალაში, ქალაქ რუსთავსა და მარნეულში. სამშვიდიანი. ვინც არ თამაშობს, ბერიგებს. სამშვიდობის ვირბაზო მეგობრებო, მაშასე სოლ კლუბების ქსელში სამშვიდიანი გრანდიოზული გათამაშება მიმდინარეობს. საპრიზო ფონდი უპრეცედენტოდ მაღალი 350000 ლარი, უამრავი ფულადი საჯუგარი, ყოველდღიური ჯეკპოტები, რასთავარია სამი ავტომობილი Mercedes-ი, Kia, BMW, ყოველდღიური სიურპრიზი და რისი სიურპრიზი იქნება თუმას ჩვენ საჯაროდ გავაჟღერებთ და უკვე თავად უნდა დარწმუნდეთ, ეწვიოთ რა სამშვიდიანის ქსელს, აქ ვებლიუსები იგროსობ და ადმირალისტების უახლესი აპარატები და ეს ყველაფერი თქვენი მოგების შანს მნიშვნელოვნად ზრდის. სამშვიდიანი აზარტული გასართობი თამაშების ლიდერი საქართველოში, რომლის ფილიალები ორი მათგანი დედაქალაქში, კერძოდ ვარკეთილსა და ასევე გულიას პირველ ნომერში ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე, ორი ობიექტი რუსთავში, ერთიც მარნეულში. სამშვიდიანის სლოგანი: ვინც არ თამაშობს, ის ვერ იგებს. ახლა კი ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა დღეს ჩვენთვის ქართულ სპორტულ ცხოვრებაში და საერთოდ სახელმწიფო ცხოვრებაში, ქვეყნის ცხოვრებაში თავმოთ შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი დღეა. საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის დაარსებიდან იუბილე გვაქვს, 25 წელი შესრულდა. და აი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი, ლეგენდარული ტყვით მსროლელი ქალი. ქალის სახელთანაცაა დაკავშირებული ქართული სპორტის არაერთი მნიშვნელოვანი წარმატება და მართაც დიდება. ქართველ ოლიმპიელთა წარმატებებს სწორედ ჩვენს დღევანდელ სტუმარ ნინო სალუკაძესთან ერთად გავიხსენებ და ასევე ბუნებრივია ოლიმპიური კომიტეტის წინაშე არსებულ პრობლემებსაც შევეხებით. სანამ ჩვენს დღევანდელ გადაცემის სტუმარს გადავცემდე სიტყვას, მე დიდი სიამოვნებით კიდევ ერთხელ მინდა ასე რუდუნებით გავიხსენო მოკლედ ის მნიშვნელოვანი გზა, რომელიც ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტმა გალო და აგრძელებს. რასთავარია ის გრძელდება. 1988 წლის სეულის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, ერთადერთი ქართველი ოლიმპიელი ქალი, ვინაც მოქმედი სპორტსმენის კარიერის მანძილზე ოლიმპიადებზე სამივე სინჯის მედლის მოგება მოახერხა. მსოფლიო ჩემპიონი პირად და ასევე ექვსი ჩემპიონი გუნდურ შეჯიბრებაში, აქ როგორც სპორტულ ასევე პნევმატური იარაღში, მსოფლიო სუპერთასის 9 გზის მფლობელი, 19 გზის მსოფლიო რეკორდის ავტორი და გარდა ამისა უამრავი კიდევ ტიტული და მიღწევა. და სწორედ ამ ქალბატონის სახელთანაცაა დაკავშირებული, რომ დღეს თქვით სროლაში ჩვენ კიდევ გვაქვს მომავალი საომავლო პერსპექტივა. რამე თუ პრაქტიკულად ყველაფერი კეთებოდა, ახლა ძნელია შორსა იყო და იმის თქმა ნებსი თუ უნებლი. ყოველ შემთხვევაში ის მდგომარეობა, რაც დღეს თქვით სროლაშია შექმნილი, თუმცა ეს უკვე სხვა თემაა და გალბატონი ნობირაცა საომშვიდობის, როგორ ზანდებით, როგორ გიგითხოთ? მოგესალმებით, მადლობა რომ მომიწვიეთ. ერიგით, მადლობა თქვენ რომ მომზანდით. ესეთ მნიშვნელოვანი თარიღი გვიახლოვდება ჩვენ ოლიმპიურ კომიტეტს, ოლიმპიურ მოძრაობას. ჩვენს ქვეყანაში უსრულდება 25 წელი, საიუბილეო თარიღია და ამ თარიღთან დაკავშირებით, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, ჩამობრძანდება ჩვენთან სტუმრად საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, ასევე ოლიმპიური ჩემპიონი ფარიკაობაში თომას ბახი და ასევე ევროპის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი პატრიკ ჰიკი. პატრიკ ჰიკი, ბაბადე, თუ ჩვენი უკვე შეიძლება ძველი მეგობარი უწოდოთ, ბახი უკვე ჩვენთვის უკვე ახალი პრეზიდენტია, დიახ. და უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი ამხრივაც ვიზიტი პირველად მოდის, ხო ბახი? პირველად მოდის და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდ დაინტერესებას გამოხატავს ის, არა მარტო ოლიმპიურ მოძრაობასთან დაკავშირებით, არამედ მას უნდა პირადად გაეცნოს ჩვენ სპორტსმენებს, ჩვენ მომავალ ლიცენზიანტებს, ვიზეც გვაქვს აქცენტი გაკეთებული, როგორც იტყვიან, და საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი თვითონ ეხმარება ამ სპორტსმენებს ფულადი დახმარებით, ყოველთვიური სტიპენდიით, და ამიტომ
სურს მას პირადად გაეცნოს ამ სპორტსმენებს და გაიგოს მათგან რა პრობლემების წინაშე დგანან. მითხმარდეს ხალხოდენი, ნუ დამეთანხმებით უბრალოდ ჩვენი საგმაოდ მდიდარი ისტორია, ნუ ამ შემთხვევაში მე მარტო არ გულისხმობ ჩვენი დამოუკიდებლობის 25 წლის თავს დაწყებული სხვადაღებული ჰელსინკი და ხო 1952 წლიდან მოყოლებული რამდენი უდიდესი წარმატება მხედველობაში მაქვს. აქ უკვე კიდევ ჩვენ ყავს ნუსხა ქართველი ოლიმპიელების, რომელიც მაშინ საქართველოს სახელით არ ხვდებოდა საბჭოთა კავშირის ნაკრებში. აი ვინც მოხდა ხო 34 ოლიმპიური ჩემპიონი, რამდენი მედალოსანი და თქვენ 7 გზის ოლიმპიადის მონაწილე, რაც მსოფლიო ოლიმპიადების ისტორიაში უპრეცედენტო მოვლენა გახლავდა. ამით არ ვიფარგლებით ხო ქალბატონინო, ვეშურებით მერვე საგზურს. ვცდილობ რომ გაისად იქნება სალეცენზიო შეჯიბრებები, სადაც აი გაისად იწყება უკვე. თანაც ქალბატონინო, თქვენი შეიძლება ითქვას რომ მართაც მეოთხედი კი არა, ნუ თითქმის ხო 98 წლიდან მოყოლებული თქვენი, აი შეიძლება ითქვას მარადი მეტოქე სეგერიჩია ხო, ეხლა მერვე ადგილზე სალეცენზიო ადგილზე ხო, ბოლო რაც მახსოვს ხო, აი სეგერიჩიც მონაწილეობს და აგრძელებს ის თავის სპორტულ კარიერას ჩემსავით. ასე რომ დიდი ალბათობით შეიძლება ითქვას რომ თქვენი გზები კიდევ გადაიკვეთოს კიდევ ერთ ოლიმპიადაზე, ხო? იმედი მაქვს, იმედი მაქვს. გავდივნო, ეხა არ შეიძლება არ გითხოთ, იცით, ეხა ასეთ სტუმარი როგორ ზერბაზო მეგობრებო და უშუალოდ ისეთი სახეობა, რომელიც ჩვენთვის მეტად საშური და მნიშვნელოვანია და ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრეთ, გავდივნო, ეხა საქართველოსში ხა ცოტა ტრიბუნალურად ჟღერს არსებობს, ხო, თანამდებობის ბოროტად გამოვლენა, ხო? აი თქვენ მაბადიეთ რატო ჭყალებში გაგები და არიყერებ თანამდებობას ბოროტად, ასე ვთქვა, ამ შემთხვევაში კეთილა შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ როგორი მომენტია, იცით, ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი და იმ მდგომარეობაში, რაშიც აღმოჩნდა, ხო, ეს გადახოვა მე აუცილებლად უნდა გავაკეთო, ვაჩვენებთ, მოდი დღევანდელ სასრულეც, რაც გვაქვს ჰიგს და ბატონ ბახს, ისე, იცით, მე დარწმუნებ, არა, მე მესმის, რასაც ვამბობ, იქ ბაბადიეთ, მე მინდა გავაჟღერო ის, რომ არა, ეხა ბოლო პერიოდში ცოტა ხელისუფლების კეთილი ნება, ხო, ჯერ ხო იქ მაბადიეთ და ამ ეგრეთ წოდებულ უკაცრავად ქალაქური ჟარგონისთვის ხადავშიგებს და იმას წაღებული ქონდა და ეხა ბოქსები ხო წარმოგიდგენია და ავტობოქსები რო წაიღებს და ბოლოს ტაიანში კიდეც მოგვადგებოდა გავდინო ამ სიფისი წაიღებდა ხო ეს პერიოდი ამხრივ ეხა კი ისი წაღებული ამხრივ ეხა იწება სერიოზული ძვრები ხო ახლა ნუ ვარკეთილი სასრულის რო შევეშვა ნუ ის ჯერჯერობით სამძღოროდ მარტო პროექტად და ქაღალზე დარჩა რეალურად მაღლივის გვერდით აი ეს თბილისში 2015-ის პარკში შენდება პატარა სასროლეთი აშენდება, მაგრამ ეს პატარა იქნება, ის რა თქმა უნდა ეს უბრალოდ ჩვენთვის სავარჯიშო რომ საერთოდ ბრმად არ წავიდეთ ხოლმე შეჯიბრებებზე, იმიტომ რომ აქ გვაქვს ჩვენ ტირი, მაგრამ ეს არის ძალიან პატარა ხუთფარიანი და დახურული, რაც ყველაზე უფრო გვიშლის ხელს და თქვენ ახლა თქვენი სახელობის ტიპზე ზამდანეთ ხო? იქ სადაც მაბადია 25-იანზე დერეფნი დარვისვრით ხო? ეს სოფლიო ესე ხო, ეს არის სოფლიო საერთოდ და ყველა შეჯიბრი ტარდება ღია სასროლეთშია. ეს ფოფუნება ჩვენ არა გვაქვს საქართველოში, საერთოდ არ არსებობს ღია სასროლეთი და აი იმედია რომ ჩვენ მაღლივთან იქ სადაც ღელბურთის ბაზები შენდება გვერდზე რამოდენიმე ფარის ჩადგმის საშუალება იქნება რომ ხანდახან მაინც ჩვენ შევძლოთ ჩვენმა ნაკრებმა გაიაროს აქ ვარჯიშები. თორე ისე გვიხდება ან სომხეთში ან აზერბაიჯანში მზადების გავლა. მე არ შეიძლება არავნიშნო გავდნენო არ გავასნო საზოგადოების ფართო ნაწილს რომ თქვენ გულისგებლი და აღნიშნავდით არსო ისე დიდი ხნისი რომ ჯერ ეს ნანატრი ხო რამის ესე იგი ხო წარმოგიდგენია თქვენ სეულამდე გქონდათ გონი ისე ირაკი შეძენილი რითიც მთელი მართლაც მეოთხე საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში ასპარეზობთ მე როგორც იქნა გვეღირს ახალი ირაკი მაგრამ თავარი აქ დადგა მეორე უდიდეს პრობლემა რომ მისი გამოსტის შესაძლებლობა არ ქონდა და უკიდე ერთხელ უპრეცედენტო რამ როცა თქვენ ამ ირაკის გამოსტა მოგიძიეთ უშუალოდ სოფლიო ჩემპიონატზე ხო ეს მეორე რაღაცა ეს ნონსენსიც არ ქვია ამას ხო და სამწუხაროდ დაფინანსება იმდენად მცირეა რომ მხოლოდ გვიხდება ძალიან დიდ შეჯიბრებებში მონაწილეობის მიღება ისიც ყველაში არა ეს არის მსოფლიოს თასები ევროპის ჩემპიონატები მსოფლიოს ჩემპიონატები და ოლიმპიური თამაში. არ და ეს ძალიან ცოტაა, ხო, გალუნდა მინუსი. ძალიან ცოტაა. საერთაშორისო ტურნირებზე თითქმის არ დავდივართ ჩვენ და როდესაც ჩემი მეტოქეები შეჯიბრიდან შეჯიბრზე გადადიან, შეკრებიდან შეკრებაზე გადადიან. და მინდა გითხრათ, რომ წელს ჩვენ ჩავატარეთ ორი შეკრება, მხოლოდ და მხოლოდ აი ხუთა ისელმა გოგონამ, რომელიც ჯერ კიდევ 14 წლის არის. ნიზი კიდევ 14 წლის 21 წლამდელებში ფურორი მოახდინა. ორი შეკრების ხარჯზე მან ევროპის ჩემპიონატზე მე-5 ადგილი დაიკავა და
სოფლიო ჩემპიონატზე მეოთხე ადგილი, მაგრამ მას ხელშეწყობა უნდა. ასევე არანაკლებ მაბადეთ, არანაკლებ პერსპექტიული და საკმაოდ ნიჭიერია თქვენი ვაჟი, ცოდნე მაჯავარიანი, რომელიც თავისი ასაკთან შედარებით 21 წლამდელებში გამოდის და არ სულ ურიგო შედეგი. ყოველ შემთხვევაში მე მხედავობი შემოდი იმ ასაკის გათვალისწინებით. ჩემპიონატზე ძალიან დიდი შედეგია. საერთოდ 21 წლამდე ასაკ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს უკვე მერე აღარ შეინიშნება და აქ უკვე თითოეულ წელს რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს. Da, საერთოდ თქვით ახლა ახსენეთ რომ ბოროტად რატო არ იყენებ თქვენს თანამდებობას და საერთოდ ჩემზიან ჩემი ანემზე ლაპარაკი მე თვითონ ძალიან მიჭირს ხვის მაგი ხვაზე უფრო მეტად ვიზრუნებ და ვილაპარაკებ მაგრამ ცოტა ოდნავი ყურადღება რა თქმა უნდა ჩვენს უნდა დაგვეცმოს ეს გაგრძელება არ შეიძლება იქ ხანდახან მესმის ხოლმე რომ აი შენ ამდენი წლები გამოდიხარ მაგრამ ის აღარ ახა როგორც ვთქვათ ახალგაზრდობაში გამოდიოდი და ის შედეგი არ არის მაგრამ მე მგონი ჩვენ ყველა ამ ქვეყანაში ვცხოვრობდით და გავიარეთ ის ძნელი გზები რაც 90-იან წლებში იყო და ეხა ვფიქრობდი რომ დედა რამდენი რაღაც შეშის ფეჩზე და თხილის ნაჭუჭის ფეჩზე ვებოდით და ვარჯიშობდით. იმ დანგრეულს მეგაკრიმინალურ ხოცარმოგიდინეთ რა ხდებოდა. მე როგორც იქნა ეს გენერატორი შევიძინეთ ღან იმის დაქოქვაზე ერთი სამხედრო იყო რაღაც საშინელება და ასე მაშინ და როგორ ფუნქურება უკვე არ მინდა გავიცენო კიდევაც ეს და ვინმე კიდე იტყვის რომ შენ შედეგები არ ქონიაო და სასაცილო. მან მომიტევით გამომდინე რომ მეცაც გეტყვით მე თითქმის ყველა გადაცემაში მიხდება თქვენი პიროვნების ზენება აი იცით აი მედალს რო ორი მხარეა ერთი რა თქმა უნდა დიდი მოძებნა დიდი სიტყვით დიდი სიყვარულით და მეორე მხრივ აღნიშნავ ერთის რაღაც იცით რა არის ეს არის საოცარი რაღაც რაზეც ბევრი არიდებს თავს რომ ჩვენ მე მხას უსვავ ოლიმპიურ სახეობებზე და თითქმის არამარტო არაოლიმპიურის კი ბატონო ნუ ჭადრაკ შევეშოთ ნუ კარგი ბატონო ჭადრაკი ეს ალგე სამყაროა და ის ჭადრაკის გამოკლები არაოლიმპიური სახეობები შადვით თქვენ რჩებით ერთადერთი მანდილოსანი რომელიც არის დღეს კიდევ ორიენტირებული მედალზე ჩვენ სამწუხაროდ მოქმედი სპორტსმენებიდან ქალთაგან მედალზე ორიენტირებული არავინ არ ყავს მე უკვე აღარ ვლაპარაკო ოლიმპიადაზე აქ რა გველოდება აი აქ მინდა ზუსტად კითხოთ აი გაისა დიწყება უკვე ორი წელი დარჩა ხო კარზეა თითქმის მომდგარი ოლიმპიადა აი რა გვეშველება ჯერჯერობით ობიექტურად აი რა შეეხება ლიცენზიებს აქ რა ვიცი ხა იყო ხოლმე რა ნუ როცა მავანს ქონდა მაგალითად რომ აი მითვლი და ლიცენზიანტების მაგრამ ლიცენზიანს გააჩნია მესმის რომ ყველა მედალზე არ იქნება ორიენტირებული მაგრამ ღირსეულა წარმოდგენა და უხეშად რო ვთქვა მძლეოსანი რომ მიდის ხავდნინო და ეგრეთ წოდებულ სამზასტუმს რო აგედებს და ვერ აფიქსირებს ხტომას და კიდე ერთ ანტირეკორდს ვამყარებ დამეთახმეთ ასეთი სპორტსმენი წაგონა ჯობია საერთოდ ხუთი კაცი წავიდე და რაღაცა ნორმალური სახე ჰქონდეს ხო ხავდნინო აი ამ ხრივ მინდა კითხოთ, აი ქალთა მხრივ არ შეიძლება რა, ეს არის მართლაც არ ვიცი, ეს სავალალოსაც ვეღარ უწოდებთ, ხო? მე ცოტა აი თქვენ კიდე ერთხელ ხალხს უსვამთ, მშვილდოსნები სიმართლე. აი ხო მშვილდოსნები, ისიც არა, მშვილდოსნები, მოდი ასე ვთქვათ, ღირსეულად კი ბატონო რომ გამოვიდნენ, მაგრამ მედალი ცოტა ისეთი მომენტია, ისიც და ეს ისიც ოლიმპიური თამაშებია საერთოდ ვიზეც ვინც არის ფავორიტი, მას ძნელად გამოსდის ხოლმე მე. აი ერთი ამისივე და თუ იქნებით, ხო? ფუტკარაძეზე და გუნზე კი ბატონო. ვიზეც საერთოდ შეიძლება იმდენად არ მიაქცევენ ყურადღებას, მაგრამ ის ვარჯიშობს და თავის თავს ოლიმპიური თამაშები ყველაფერია მოსალოდნელი. აქ ნერვიულობა ძალიან მაღალ დონეს აღწევს და აქ უკვე ფსიქოლოგიური ფაქტორი მოქმედებს, ვინ უფრო გაუძლებს ამ ნერვიულ დაძაბულობას. ამიტომ წინას არ ვერავიზე ვერ ვიტყვი, ვერც მოჭიდავეზე, ვერც მსროლელზე, ვერც არ ვიცი, ჩოგბურთელზე თუ კალათბურთელზე თუ ვინმეზე რო წინას არ ოლიმპიადაზე ვინ რას იზამს. ეს ძალიან რთული გასაჭრეტია, მაგრამ ლიცენზიების აღების შემთხვევაში ჩვენ იმედი გვაქვს რომ დავაგროვებთ სათანადო ლიცენზიებს და ისეთ კატეგორიას მოუყრით თავს ამ სპორტსმენებს, რომლებიც იბრძოლებენ ბოლომდე. ისე შეიძლება ითქვას ალბათ, ნუ აი ზოგადად თქვა დღევანდელი გადასახედი და დაალაგდეს სიტუაცია. ეს არის ყველაზე ხელის შემშლელი. სპორტსმენი არ უნდა ერეოდეს არანაირ პოლიტიკურ რაღაც სულებში და ასე შემდეგ. მათ უნდა ევალებოდეს და განთავისუფლებული უნდა იყოს მისი გონება ყველანაირი დაძაბულობისგან. მას ევალება მხოლოდ ვარჯიში და სათანადო მომზადება ამა თუ იმ შეჯიბრისთვის. ნუ ისეთი პატარა ქვეყანა ხავდნენ რომ ეხა ერთ რამეში დამეთახმეთ, იცით? საერთოდ ეს ისტორიულად ხო იცით ეს კი ეს არის იდეალური რა, როცა მოხდეს, როცა სადმე მაინც რო ხდებოდეს სპორტის და პოლიტიკის გამიჯნა, რეალურად არსად არ ხდება. მეცაც გეტყვით, გასულ ჯერ კიდევ ესე იგი
მეორე მსოფლიო ომამდე, ხო? Აი როცა თავის დროზე ხა აბრალებენ, ყოველ შემთხვევაში ასე აგეთებენ, რომ დუჩემ იყიდა, ყველაფერი გააკეთა და ფაქტიურად იყიდა მსოფლიო ჩემპიონობა იტალიელებისთვის, ხო? მეორე მსოფლიო ჩემპიონობა 38-ში. იქიდან მოყოლებული მე ამერიკელების და რუსების, აი როგორ საჯილდა უკვე დიქსა, ხო? პოლიტიკისთვის, სპორტი ერთად უმძლავრესი იარაღა და სხვა შორის თაობა არც იცის, რომ საბჭოთა კავშირის გრევის პირველი სერიოზული ბზარი და აი შემდგომ ბზარი კი არა, სერიოზული ბზარი რამაც შემდგომ გამოიწვია იყო სწორედ მოსკოვის ოლიმპიური თამაშები, როცა ყველასთვის კარგად ნაცნობი დასავლეთის ბლოკადის შემდეგ ვეღარ ამოისუნთქა საბჭოთა კავშირის იმჟამინდელმა ხელისუფლებამ უკვე ისეთ ვალებზე და ისეთ იმაზე, ეს სწორედ იმის შემდეგ აჩნდა გავლენო საბარათე სისტემა უკვე და აი ბატონო, როდესაც არ ჩამოვიდა კაპიტალისტური ბანაკი მოსკოვის ოლიმპიადაზე და შემდეგ საპასუხოდ ლოს-ანჯელესში არ გაემგზავრა ჩვენი საბჭოთა კავშირის გუნდი და მას გაყვა რა თქმა უნდა სოციალისტური ბანაკის ქვეყნები, მაგრამ ყველამ დაინახა ორივე მხარემ, რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა, რომ მართლა სპორტსმენი არ შეიძლება მას დაავალო იყოს პოლიტიკოსი, კარიერის დამთავრების შემდეგ შეიძლება ისწავლდეს სპორტის ინტერესების დაცვისთვის ქვეყნის პოლიტიკაში და მთავრობაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სპორტსმენების კარიერის დროს ის იყოს პოლიტიკოსი. გავდინო, ეხა აი ოლიმპიური კომიტეტი, აი ისე ცოტა ტრივიალურად რო თქვა, რაღაცი წააგავს ეროვნული ნაკრების ხელმძღვანელობას და რამხრივ, აი თქვენ ეხა სამსებით ისე მოსრებულად შენიშნეთ და აღნიშნეთ ფედერაციები, იმიტომ რომ თუ ფედერაციაში თქვა არ არის ფედერაცია სათანადო, ფედერაცია არ მუშაობს იმ დონეზე, ხო? ანუ ოლიმპიურ კომიტეტმა რა კი აქ სტიპენდიები, არ კიდევ ისეთი უამრავი დახმარებები, რაც სხვა შორის მენელის აღურადგებოდ, რაც არ ეოვალება და მაინც ну შეძლების და გვარად ამ შემოჭერილი კამრის პირობებშიც კი ახერხებს ოლიმპიური კომიტეტი კიდევ დამატებითი თანხების რესურსის გაღებას, მაგრამ თავი და თავი თუ ფედერაციამ არ მომზადებული სპორტსმენი არ წარუდგინა ოლიმპიურ კომიტეტს, ოლიმპიური კომიტეტი საკუთრი უძლურია, ხო? როგორც ეხა ეროვნულ ნაკრებში როცა უნდა მოვიდეს მომზადებული მოთამაშე, ხო? გამუდმებით რომ წარმოუდგენელია, რომ ეხა მომზადებელი მოთამაშის საწუთნელ შეკრებაზე მისი მომზადება მოასწროს ხელმა. ანალოგიურია ოლიმპიური კომიტეტის და ფედერაციების დამოკიდებულება და აი გამუდმებით აი ეს მეორე ფედერაცია ძალიან კარგად მუშაობს, აქვს მათ განვითარების გეგმა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ოლიმპიური კომიტეტიც და მთავრობაც ვერ უზრუნველყოფთ ამ დაფინანსებას, ამ გეგმის და ამიტომ შედეგსაც ვერ მოთხოვ. შედეგსაც ვერ მოთხოვ, ასე იყო აქამდეც, როდესაც მეუბნებოდნენ აქ რომ აქ არისო გაბერილი თანხებზე ლაპარაკი, აქ იყო ის მინიმალური ფუფუნებაზე არ არის ლაპარაკი. ის მინიმალური, რაც ესაჭიროება სპორტსმენს, ცნელს, მომსახურე პერსონალს, აქ არის მასაჟი, ექიმი და ასე შემდეგ, ფსიქოლოგი და დამხმარე პერსონალი. აი ეს ელემენტარული ჩვენ არ აქვს. დღემდე არ აქვს რეაბილიტაციის ცენტრი სპორტსმენის. მე დღემდე არ ვიცი რა ტრავმა რომ მომიდეს, სად უნდა მივიდეს. კი, რა თქმა უნდა, რომ ავერსი ძალიან გვეხმარება ჩვენ სპორტსმენებს, ესეც მიმართვით და ასე შემდეგ, მაგრამ ცენტრალიზებულად მარტო სპორტსმენებს ემსახურებოდეს. სპორტული სარეაბილიტაციოსები არ არსებობს. არ არის. ამაზე თუ კიდე დოპინგ ლაბორატორია, ყველამ შეიძლება უკვე. ძალიან კარგი დოპინგ ოფიცრები ყავს უკვე მომზადებული, რომლებსაც არა მარტო ამერიკა-კავკასიის ქვეყნები ეკუთვნის, ჩააბარეს, რადგან მან ნდობა მოიპოვა საერთაშორისო. კი, პალიგო კასრაძის გუნდი საკმაოდ. დიახ, ასევე რვა ქვეყანა აღმოსავლეთი ევროპიდან. აი წარმოგიდგენიათ, ეს ცენტრი ჩვენთან რომ იყოს, რამხელა შეღავათია ჩვენი და სხვა უცხოელი სპორტსმენებისთვის და შემოსავალიც არის. საკმაოდ ცუდი პრეცედენტები გასულდა წლევანდელ წესსაც, როცა უკვე იმატა, ჩავარდნამ, აი ეგრეთ წოდებულ დოპინგზე ჩავარდნამ, იმატა უკვე. შემოწმებები ხდება უფრო მკაცრი და მკაცრი, უფრო ხშირი და ხშირი, რა თქმა უნდა, და ამიტომ ეს ძალიან სათუაო, რომ ზოგჯერ საერთოდ შეიძლება აზია იყოს ადამიანი ისეთი პრეპარატი მიიღოს უბრალოდ ან გაციებისგან ან აი უბრალოდ დაავადებისთვის და ეს აღმოჩნდეს შემდეგ დოპინგში, ასეთი მაგალითები ძალიან ბევრი გვაქვს. ასე რომ სამწუხაროდ მე უკვე ვერაფერს ვეღარა, ვერანაირად ვეღარ ამკესე, მე რომ ეს არის განმარტება უკვე გვიანია, იმიტომ რომ ყველა სპორტსმენი რომელიც საერთაშორისო სარბიელზე გადის ხელს აწერს ვალდებულებას, რომ ის უფთა უნდა იყოს დოპინგიდან განთავისუფლებული იყოს, მაგრამ მან შეიძლება არ იცოდეს, რომ უბრალო თხვირის წვეთებით შეიცავდეს იმ დოპინგ დანამატს და ამიტომ
Sporti rom igos prioriteti kvegnistvis naklebi danaxarchi ekneba jandatsvashis tavdatsvashis ganatlebashis da im socialur dakhmarebebshis tken amosira mamortebo es aris stori stori midgoma ro kveganashi jansaghi mosakhleoba jamteli tskhovrebis tsesi una dainergos pirvel rikshi da mashin sva danachen dargebshin gatsilebit naklebi danaxarchi ekneba ჩვენ სამწუხაროდ დღესაც არ ვიწყებთ ამას და გვინდა ბოლოდან გავაკეთოთ ჯერ რა თქმა უნდა უნდა მოუაროთ უკვე გაფუჭებულ საქმეს მაგრამ სწორად ხო უნდა დავიწყოთ როდესღაც ამიტომ სპორტს ესე აგდებით არ შეიძლება მოექცეთ სპორტი უნდა იყოს ქვეყნის პრიორიტეტი არა მარტო ქვეყნის საერთოდ ყველა ქვეყანაში ესეა რა თქმა უნდა და აი ამ ხრივ სამწუხაროდ ეხა ვიცით არასოდეს არ არის გვიან, მაგრამ გვიანდება უშუალოდ თუ ისევ დაუბრუნდები და წმინდა. ცოტა გურული ვარ, სწრაფად მინდა, ჩქარა მინდა და ჩემი ქვეყნის იკეთე და კეთილ დღეობა მინდა და ამიტომ არა, რატომ სამ გავდნენ, ხა ისეთ როგორი მომენტია ჩვენ თუ ეხა მაბადია უხეშად დაუგასრავად ეხა სუ მთელი ცხოვრება თუ არ ვიწუწურებთ თქვენ აბსოლუტურად დაგეთახმები იმაში რომ 25 წელი ეს ის დროა რომ სწრაფად უკვე აღარ ეთქმის ხო? იმიტომ რომ რო გადაავლო თვალი ხო? Ну რაც ხდებოდა იმ ასე ვთქვა ასე ხმარობთ ხოლმე ავადმოს, მაგრამ ავადმოს ეგონარი სპორტისთვის ნამდვილად არ იყო ის 90-იანი წლების დასაწყისი და იგივე ბარსელონას ოლიმპიადა ხო იქ სადაც სამძღვარობა არ მოხდა მაშინდელმა საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა ქართული დროშის ქვეშ ასპარეზობა. მაგრამ ბარსელონის ოლიმპიადას რა უძღოდა წინ ერთი წელი ბლოკადა სახში ჯდომა სპორტსმენებს ეს იცით რა მხელა ჩავარდნა არის ძალიან დიდი დავზარალდი მე და დაზარალდა ასევე ჩემს გვერდზე მდგომი სპორტსმენები ვინც იყვნენ სპორტულ ფორმაზე ყველაზე დიდი და უარყოფითი გავლენა იქონია მიუხედავად ამისა იყო ფენომენალური შედეგი სამი ოქრო ხუთი ბრინჯაო ხო ნუ ეს არის მართლა ფენომენალური შედეგი ნუ ეს ქართულ ოლიმპიადათა ისტორიაში. გავდნენ, აი თქვენ პირადად მაინც აი ნუ სეულზე რა თქმა უნდა აღარ გეკითხებით, იმიტომ რომ ეს სეული იმდენად აი სეულის შემდეგ აი თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რომელი ოლიმპიადა იყო? მხედველობაში მაგ აი ასპარეზობიდან, შეჯიბრებიდან გამომდინარე. პეკინი ხო? იქ სადაც ხენ მოიპოვეთ. აა მაგიტომ არა, იმიტომ რომ ჩემი ქვეყანა იმ დროს ისეთ განსაცდელში იმყოფებოდა წარმოუდგენელ რამე მიმაჩნდა რომ ოლიმპიადის გახსნის დღეს დაიწყო ჩემ ქვეყანაში ომი, როდესაც ჩვენ სელთავრიცხოვნი, როდესაც ოლიმპიური თამაშები დაიწყო და მაშინ ვითომ ჯერ კიდე განუვითარებელი და შეუგნებელი ხალხი იყო, მაინც ზავდებოდნენ და ის ერთი თვე იყო მშვიდობა მთელს ამ ტერიტორიაზე და ქვეყნებში. ერთმანეთს არეომებოდნენ. ა ჩვენ და ეს მოხდა ოლიმპიადის გახსნის დღეს. ოლიმპიადის გახსნის დღეს კი. ა ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი кошмари. განდენო, ეხა რა შეიძლება უშუალოდ აი თქვენ უკვე მიჯრით აი ესე მართლა კარს მომდგარ მერვე ოლიმპიადას. აა გვაქვს შანსი რომ ნუ იცით ესენ მართლა ეხა თქვენი ვაჟიც ნუ ლიზიკილაძე ეს უკვე მომავალი ოლიმპიელები რა თქმა უნდა ჯერ ასაკით ბუნებრივია რიო არ უწევთ და აი ქადაგიძეზე ვთქვათ რას ვიტყოდით თქვენ ეხა თქვენს ასე მხარდამხარ მოზრდილებში რჩება ქადაგიძე ხო მხოლოდ? დიახ, ვფიქრობ რომ არის შანსები, ჯერ კიდევ არის შანსები, იმიტომ რომ იზრდებიან ეს ბავშვები არან მიუხედავად აი ამ დიდი სირთულეების, მაინც ძალიან დიდი მონდომებით ხო? ძალიან დიდი მონდომებით აგზელებენ ვარჯიშს და შრომა, მე კი ვიცი რომ შრომა არ დაიკარგება და თავის ნაყოფს გამოიღებს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. მაგრამ ეს თუ მოესწრება გავდნენო, რაც ეხა წღეგან გავაჟღერეთ, ეს მაგლებთან ამდენ. თუმცა შევთავ ამ მარათონში და ცოტნესაც. ასე რომ მათაც აქ ასაკი შეზღუდული არ არის.
Ara, ara, mesmis ro ara ris shezgudovli, magra mains ekha imdenat padarebi, es ar datrgunavs, kho sheleba psikhologiyara dupro, anu vichit sheleba amkhrib dadebitits igos, imito rotsa ar tkhov. Ki, ai rotsa ar tkhov shedeks ta. Chentis. Kho ara ro es tkven dinastiistvis ki es ert ai tsminda profesiuli ki utkhvit, es aris khvachoris ertetdi zarmatebis minda profesiuli midgoma. Mukcha ukhreli shroma da sakmisadmi maksimaluri iseti khisti iseti gagebit vambob damokidebuleba rats ai tsminda sportul charchoebshi rcheba galudino ai ekha tken bzanit ro ratkmaunda olimpiada ari qvelaze ara prognozirebadi uamravi magalit imis ro udidesma sportsmeno romats martas ai furori moagdines svasa sakheobshi ise damtoris kariera ro ver moiges olimpiada da aseve piruko ari ya sportsmeno romats moiges olimpiada da saerto chemdgo veraperi ver moiges khoes tavistavad metqolebs magra mai scăldu nu arsemus răgaz că nu zomire, ba, nu mă credul băși mac. Iki vei tugi neau cu tchoi, cam țuani lașe, că ar ari cu tchoat, ari ghe cum e buda. O cross medalie, magram bici absolut doar de cum am zădat bolianu. Încet merisit cum am ida. Tu satana do simagle sportsmen sara, că tu satana do sportsmen simagle ar ara, cu mă credul băși mac. Lasit, ai mizgan aset cu sasi unu surpriz, năgle bătunda velodot, cu. Rad cum am da, iși tu arjishepse ara că te-ai simt ședex. Ro, odată mai îns mi-au aflat de sau nimic. Urtăm așa pe ze. Sarista, am cerai mistro, adam i-a niște sazlebe viciro. Aris, ce uzgudavi, magram, istoria că te-ai psa, m-aș vargi și zis, oile sporti sa heba se eheba. Marto, ai un gau, martle, za olimpiul, tam așa pe ze, ragața mohte, ragața, ai se tise de gheață, ne-aș roze, bune vremi, am zis, am cerai, ci ti sa, a ce ne bda, isa, da, mi-a ni, man am deți vargi și pe ze, tu scoaște gibreve pe ze. Da, olimpiada se ce ca acheta, am zis, cera. Caldun, eu echa rogul Olimpiului Comitetului Sertet Hemzones. Rodi sikne base, nu zogada, deci mi armi vor se siprebi pirada, nu mi-aci nia rosport, ci e zalier, ma va dieți odam kipeda, umaduri, ramazar, magra, mai sa acolo, mi-aș vrea Olimpiului Comitetului sa zgroscot, minimalur de maximum, nu minimum, nu maximum, mi-a smeti, kibatonom, mi-a ducat si, ai minimaluri odeneba Olimpiel, tu ai rodi și elba, ci un condes realuri surati, tu ai ramdeni sportsmeni, și sa zgloasa, ca tu da delegire barioși. Mecet ca isat, se ghi Android, anițele, aurițele, scan mavlupa și midis, hoada, scoa sporti, sahe, obepsi, hoada, scoa esebit, am licenzie, bis, ca tam aș fi, am tu, zaler, tulia, talba, toți dați, meci da, hloibit, me picro proic neba. Anu, ce ni se voz dat, ian? Nici nu se arde. Met iar am gonia, ai se ubraut, aurmuz da, urmuz dați, ro, ghit, hrate, sa absurd, ic neba, tu, cac, ce e liba, da, ima, to, sa esve, luri, barate, hoada, scoa sporti, sahe, obepsi. Nu, este tot azi, minimalul. Da, ca odată, nu, văd, sa-și elibar, că didi, azi, ta scoada scoada bagamu, iciuia, da, pacti, iar, uite, sagit, hiromeli, certihanoba, actualul, adgeboda, coșim, coșii, asem, goniero, bolu, periodi, trise, strigida, sa ar tot moi, sna, rahni, dar, uite, rama, ca odată, nu, hedul, bași. Rom, id, qua, kergi, de, oric, lisin, rom, ce, nauțile, bat, unde, gansa, zgrot, sportist prioritatea lui Sahoeb. Ac ară, ac mart olimpiul Sahoeb ziarari, tu adai tavisi opțiit, magalitat, saceileba, erscondes. Perspectiv, magram, amaze, meorem harem, gageta, categorul lui protestiro, ce însă e tot ceau glav dimasac, mere es imitas da zi, adeba, ai, tu e haldun, rogur samșim tkoși, rogur schemzvan zda a sebe, profesional, ai, migacnia tu araro, es procesi unda gahurcil. Deci, mi-a dorit, sagit, ghe, ba eseru, ce însă ară, vartis, asept cu sportul, džerjavaro, kavela, sahheobas gaucnit, hom, akedan gaumdineru. Amitom mivkhetot imas, romelic traditsiulat da chvens genetikashi zis, chvens khasiats ergeba da gvaqs shedegebi, amatom sahheobas. Aiebzane, sats genetikashi, imtor sheleba isit ra gviqvardet, siamonedes, mara arichdes genetikashi da akedan gaumdineru, isit ekha. Ekha zalyan patiuseme qvela sportis sahheobas. Ac olimpiuri atu ara olimpiuri, jansaghi tskhovrobis ses vins mizdevs, ses chemtis prioritetia, magram aris ესეთი სახეობები არ მინდა ეხა დავასახელო რომ ეს არ ეწყინოს ან რაღაც იმაში ჩამთვალოთ როდესაც აი არ არის ბუნებრივად ანის ბუნება არ უწყობს ხელს ან არა გვაქვს ტრადიციულად ეხა არა გვაქვს ჩვენ ჰოკეი თუ მინდაც ხო ბალახის იქნება ეს თუ ყინულის ან გოლფი ეხა რომ დავიწყოთ ამის აღორძინებას ამას კოლოსალური თანხები ჭირდება რომ მაშინ ჩაკვდება ის სახეობები მართლა უნდა მოაკლდეს იმას რომელიც
არის უკვე ასე თუ ისე განვითარებული. Prioritatea mai în pehvult ითვლება დღესდღეობით. Omar, aici se are, este ucă dilema, da, iro ითვლება, nu ici disrați, ristrili, rați pehvult, mi-a dat rați bacal de bache, dar ai am dilema, zic, idem să urodi. Calundulino, arșeleba, ar mai în zimea distoale, dar și eu că tot mitul mete, să ai cu în sahe oba și eu sunt cu istrola și ai stundați minimaluri, zura. Da, viconi o dime diru, mai chiar o să biuget zeu cu biuget zeu cu de. Dava mate pro. Rato, mecha, chem sporti sahau, aertulia, chem sporti sahau, baze sau bari, magram. Kvekana, iset region și arsebub, skarșemum, arian trulat, ganz copil, hos, ganz copil, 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 ganz ganz copil, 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 ganz Da, tu ai unde lupe, momza de bulimi, armia și de izaric nepomisi, ai ceva neutcuiro. N-a creptat dacă și de distribuie. Nu te rog, ci sa ministrul, sa magram, sa tuhar, tu ari mi vrete, halba, tu ari. Arci de bau. Nu, e ca tabda ci sunt arenu, batunda, gaizardos, RTRT, herhi, RTRT, arises. Da, scoate scoate, cuhnis, magalitem zima insnahom. Gindat Schweizaris, gindat neutraluri, cuhana sa tu trași cirde. Magram, naționalul sport de sahe o batarie, aghiare bulit cu esrola. Naționalul, prioritate se agarvambo. Galdun, ai am de ni probleme, mi-o hedeva, modi ce în taute, dratmo, da, griseul, da, desoden, magali cinis, da, ce în mișelovan, stum reps. Baton Bax, Baton Higgs. Tak mă s-a interesat programul, zic, pasul meu, brebor, omelic, cu iris, bolom de gastans, casa cu trebuie să-i grebe paraske, cu trebuie să-i grebe nișul, și rad cum da. Eu mă gândesc, uite, detaliul informației, sunt rogul, gandul, tarde, mamă, nu-i ca lui Dunin, tu ești surat, tu pirate să-ți armate bas, rad cum da, cert, gândul, lupe, și am dat merve, mijrit, olimpiade, licenzii, smoboi, bas, da, iki de ertel, vam obro, rauden, trebuie să-l sarunda, șherdes, Atunci când calul nu mara dacăl gazda, lămâzul șoanele calul doar nu ikneba, magram mai are irti ram rom, zic, veruam po pasac, simt doar elementa urat, are etichete mara arșeil voru caudet, calco cuhana zirta derti, mokmeti sportsmeni cale bidan, orientire boli medalze marto calul doar nu sahit, es bila trotuat sportci arsebul zalien dit probleme bze miguanișnebș. Asi, ho galo doni. Ara, ce mai înțimedi cu asta? Ara, atunci când gasi imediat schorops, asi ro, asi imediat gemși de obiță, mașa se dai, îți conduci pasul meu bine, bădi de cuireuli, romelic, erunli olimpiuri, comitetis, odsta, hutit, list, dar se bas. Olimpiuri campioni, pscai, xnebat, olimpiuri varsclavi, olimpiuri comitetis. Kei, ai pară să vedem de vaxenero, ati chiar zâlien, didi nusca, ho puni goliuri, șapte, marto ușno bidar ceva, ca doriu puni goliuri, ze, esegi, nu, meniu da, thama da, dau ceva, dar Ce nu coi la prins gavoși gărept? Argit. Zarmate vă zgisul. Idi vădlova, vădlova. Zarmate vă da marțchi. Mihțăvă vă da probleme. Profesional expert analizi da mosa odnului și degebis prognozi. Actualuri kitfăbi da competenturi pasuhebi. Da utnă dro. Cartul Sports. Sport. Radio imedis. Ida biretăși. Dito Marina Șultan ertat.